კაპიტალიზმი ეგრე მუშაობს, ჩინეთი სულაც არ გზნობს კარგად თავს. ვიდრე რომ იაფი მუშახელი იყო და პრეზიდენტის სანახავად თელი მსოფლიოდან მოდი. ერთ მხარეს ამერიკა და მეორე მხარეს ჩინეთია და ვის უფრო ჭირდება. არც ზელენსკი არ მოსწონს. პირველი 100 დღე განსაზღვრავს ახალი პრეზიდენტის ადმინისტრაციის მთლიან გეზს. გამარჯობა, დღეს ჩვენი ყოველკვირეული მიმოხილვის მე-7 ეპიზოდს უყურებთ. ეს კვირაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოვიდა მთელ მსოფლიოში. უკრაინამ და ამერიკამ მოაწერეს ხელი მინერალების ხელშეკრულებას. ასევე მნიშვნელოვანი ძვრები იყო ინდოეთსა და პაკისტანში. ტრამპს შეუსრულდა 100 დღე, რაც პრეზიდენტია და სხვადასხვა ბევრი საკითხი შეიძლება მიმოვიხილოთ უშუალოდ ლაპარაკის დროს. თავიდან ალბათ მინერალების ხელშეკრულებით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ხელმოწერა იყო ბოლო დღეებში, როგორც იქნა ტრამპმა ერთადერთი რასაც მიაღწია დახურა ეს არის ხელშეკრულებაზე ხელმოწერა, რომელსაც რაღაც ერთი თვის განმავლობაში რომელსაც ხელმოწერასაც ერთი თვის განმავლობაში აჭინაურებდა უკრაინა იმ კაბალური პირობების გამო, რასაც მას ამერიკა სთავაზობდა, საბოლოოდ გამოვიდა რომ მომგებიანი ხელშეკრულება დადო უკრაინამ ჯერჯერობით მაინც ვნახოთ რა იქნება და დავიწყოთ ალბათ რას მიაღწიეს და რაზე შეთანხმდნენ კიტკელოგი და უკრაინის მხარე. ხო, მინერალების შეთანხმება პრინციპში შენ როგორც თქვი, ერთადერთია რაც ტრამპმა მოამრგვალა და დახურა და რასაც ალბათ გამოიყენებს შიდა პოლიტიკური ქულების დაწერისთვისაც, ხო? თქვა თუ ვინმე საქამდე კითხვა ქონდა უკრაინას რატო ეხმარებით და თუ იყვნენ სკეპტიკოსები და რესპუბლიკელების ამორჩევლებშიც და არ ვიცი თვითონ რესპუბლიკელ პოლიტიკოსებშიც ბევრი ესე ვთქვათ მოწინააღმდეგე იყო უკრაინის დახმარების. მათ შეიძლება უთხრას რომ აგერ რაღაც მოგებას ჩვენც მივიღებთ აქედან და ახლა მოკლედ არის ის კონტექსტი და პირობები შექმნილი რომ თითქოს შეიძლება დახმარება გაზრდილი ზეწოლა რუსეთზე რაღაცით გაამართლოს ტრამპმა და ეს ჭირდებოდა ტრამპს მოკლედ შიდა პოლიტიკური ესე ვთქვათ გამართლებისთვის და ეს მიიღო პრინციპში ხო ნუ რაც შეეხება უშუალოდ პირობებს სრული საკუთრება და კონტროლი რჩება უკრაინას და სწორედ უკრაინის სახელმწიფო განსაზღვრავს სად და რა უნდა მოიპოვოს ანუ წიაღისეული რჩება უკრაინის საკუთრებაში და პრინციპში ეს რუკაც საბოლოო ჯამში ჩამოყალიბებულია ხო ძირითადი ესე ვთქვათ ამ საბადოების არის არაოკუპირებულ ტერიტორიებზე რაც ორი ადგილი იყო თუ არ ვცდები მონიშნული და შეგვიძლია პრინციპში ვანახოთ კიდეც კადრებშიც აი ამ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე ამერიკა და უკრაინის თანასწორუფლებიანი პარტნიორობა ფონდი იქნება 50-50-ის პრინციპით და 9 წლის პირველ 10 წელიწადში ფონდის შემოსავალი არ განაწილდება, არამედ კვლავ უკრაინაში დაიხარჯება. ხო, ნუ რაც ყველაზე მთავარი იყო, ხო, არავითარი ვალები და ეს არავითარი 350 მილიარდი ჯერ ჩვენ ამოვიღოთ, ხო, რასაც ტრამპი ამბობდა. ნუ ეს 350 მილიარდი ვერავინ ვერ დაითვალა პრინციპში და საუბარია სადღაც 150 მილიარდ თანხამდე და არ არის მოკლედ არანაირი ესე ვთქვათ ვალდებულებები უკრაინისადმი, ხო? დაახლოებით 57 მეტალზე 57 ელემენტზე არის საუბარი, რაც შეთანხმდნენ, რაც თითქმის მენდელეევის სისტემის ნახევარია და მე მიხედავთ იმისა რომ ბევრად უფრო უკეთესია შეთანხმება ვიდრე მანამდე იყო მაინც მგონია რომ რაღაცნაირად ცოტა კოლონიური პროექტი არის მაინც ნუ შედარებით უკეთესია ვიდრე დასაწყისში უნდა და ტრამპს მაგრამ ხო მაინც საბოლოოდ ის ხდება რომ ქვეყანა რომელიც ომისაგან დაზარალებულია და კიდე უფრო შეიძლება რამდენიმე წელი კიდე გაგრძელდეს ეს ომი და ან მუდმივ ზადყოფნაში იყოს რუსეთი რომ ეს ომი გაგრძელდეს მაინც საბოლოოდ ისე გამოდის რომ რაღაც ეს ექსტრაქცია და მოპოვება და შემდეგ უკრაინის ტერიტორიაზე უნდა მოხდეს და მოგება და შემდეგ ამერიკამ უნდა ნახოს როცა ეს ომი ვიცით რომ რაღაც მთელი მსოფლიოს რაღაც პრობლემა. მაგრამ მეორე მხრივ ეგ ესე ვთქვათ ხელშეკრულება რო ამოქმედეს, საომარი მდგომარეობა არ უნდა იყოს უკრაინაში, ეს ერთი ანუ
ეს შეთანხმება დღეს და ხვალ მოკლედ დიდად არ მნიშვნელობს. ეს ალბათ უფრო მნიშვნელობს პოლიტიკურ კონტექსტში და იმ კონტექსტში, რაზეც მე სკოტ ბესენტი თქვა, ხო, ფინანსთა მინისტრმა ბჭყალებში. ფინანსთა ხაზინის. ხო, სახაზინო მდივანმა შეერთებული შტატების რომ ოვალური კაბინეტის ეს დაპირისპირება გაიხსენა, როცა ტრამპი ზელენსკის ეუბნებოდა, რომ შენ კარტები არ გაქვს და ახლა როიალ ფლეში დაურიგა ტრამპმა ზელენსკისო და ამით ის ითქვა, რომ უკრაინელ და ამერიკელ ხალხს საერთო ინტერესები აქვს და მოკლედ გარკვეული სიგნალი იყო ეს კრემლისთვისო. მე ვარ ამხრივ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ამ ერთობლივ საინვესტიციო ფონდში ვაშინგტონის შენატანი იქნება შეიარაღებაო და თვითონ უკრაინელი კომენტატორებიც კმაყოფილები არიან ამით, იმიტომ რომ მართო ბორჩიც ესე ვთქვათ 3-3-ზე იქნებიან და ნუ ეს 50-50-ც პრინციპში ასე თუ ისე გეთანხმები იმაში ნაწილობრივ რომ ხო ამაში არის რაღაც კოლონიალისტური ელემენტები, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ რომ ტრამპთან გვაქვს საქმე და უნდა გავითვალისწინოთ რამდენად არის გაზრდილი აი ამ იშვიათი მინერალების ფასი იმ კონტექსტში, როცა ამერიკასა და ჩინეთს შორის არის სავაჭრო ომი ხო დაპირისპირება. მე ვარ ამხრივ მაგალითად უკრაინა მიიღებს ახალ საჰაერო თავდაცვის სისტემებს ვალდებულების გარეშეო. საინვესტიციო ფონდი ასევე უზრუნველყოფს რესურსების ერთობლივ გამოყენებას მათზე კონტროლის დაკარგვის გარეშე. ხო, ანუ ეს საჰაერო თავდაცვის სისტემები არის ის, რასაც ზელენსკი მოითხოვდა კარგ ხნის განმავლობაში და რაც ასე კრიტიკულად ჭირდება უკრაინას, იმიტომ რომ ვიცით რუსები სამშვიდობოებს ურტყამენ ამ ბოლო დროს ძირითადად და რასაც ტრამპი უარობდა, ხო, რაღაც ცინიკური, აგდებული ტონით, რომ შენ ომს არ იწყებ, ის ვიც შენზე უჩერ დიდია და მე რაკეტებს არ ითხოვ. მოკლედ რიტორიკის შეცვლას გამოიწვევს ეს და ამის შედეგიც არის ხო ვთქვათ, როგორც ბლუმბერგი წერს, ამერიკამ შესაძლოა რუსული ნავთობის მყიდველ ქვეყნებს 500%-იანი ტარიფი დაუწესოს და რაღაც 72 სენატორი უჭერს ამ კანონ პროექტს მხარს და მოკლედ ალბათ ეწოლა და პრინციპში ეს სანქციების ესე ვთქვათ მნიშვნელობაც გაიზრდება და უფრო მძიმე სანქციები დაედება რუსეთს და პრინციპში ალბათ ვთქვათ რომ ვატიკანის ხვედრამ ხელი შეუწყო ხო ალბათ ამ ყველაფერს რომ ამთან შეხვედრის დროს მაკრონსაც უნდა და ზელენსკისთან ერთად შეხვედრა და მე ტრამპმა უთხრა რომ არა მარტო მინდა შეხვედრაო და ხო და ანუ ეგ იყო რაღაც ამბავში კონტრასტული ხო 28 თებერვლის ეს ოვალურ კაბინეტში დაგნარი და იქ ესეთი სენტიმენტალური ფოტო რომელმაც მოიარა ყველა გამოცემა. აპი მაგათ სახელზე მოგდა ისე ვერ შეხვდნენ და ვერ დაალაგეს ურთიერთობა. და ტრამპმა თქვა მერე რომ აგერ პაპობა მინდაო და ვიღაც twin გაცხელებულმა რესპუბლიკელებმა რატომაც არა კაი ამბავი. სხვა შორის საკმაოდ დიდია იმის შანსი რომ პირველად ამერიკელი პაპი შეიძლება გახდეს ნახოთ. ხო და აი ამ დოკუმენტის თანახმად რაც ბლუმბერგმა გამოაქვეყნა ხო სანქციების შესახებ სანქციები მოიცავს 500%-იან გადასახადს იმ ქვეყნებიდან იმპორტზე, რომლებიც რუსულ ნავთობს, ნავთობპროდუქტებს, ბუნებრივ აირსა და ურანს ყიდულობენ. სანქციები ასევე აკრძალავს ამერიკის მოქალაქეებს რუსეთის სუვერენული ვალის შეძენას. საინტერესო არის ის თუ რა პროცესებს გამოიწვევს ეს მინერალების შეთანხმება. შეგვიძლია აგერ სკოტ ბესენტის სინქრონი ვნახოთ, რას ამბობს თვითონ მინერალების შეთანხმების შემდეგ. 30 აპრილს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და უკრაინამ ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებს საინვესტიციო ფონდის შექმნას. პრეზიდენტ ტრამპის დაუღალავი ძალისხმევის წყალობით, რომელიც მიმართულია ხანგრძლივი მშვიდობის უზრუნველსაყოფად, მოხარული ვარ განაცხადა დღევანდელი ისტორიული ეკონომიკური პარტნიორობის შეთანხმების ხელმოწერის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და უკრაინას შორის, რომელიც აფუძნებს საინვესტიციო ფონდს. როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, ამერიკის შეერთებული შტატები ვალდებულებას იღებს ხელი შეუწყოს ამ სასტიკი და უაზრო ომის დასრულებას. ეს შეთანხმება მკაფიოდ მიანიშნებს რუსეთს, რომ ტრამპის ადმინისტრაცია ვალდებულებას იღებს მშვიდობის პროცესი დაფუძნებული იყოს თავისუფალ, სუვერენულ და აყვავებულ უკრაინაზე გრძელვადიან პერიოდში. პრეზიდენტმა ტრამპმა გადაწყვიტა ეს პარტნიორობა ამერიკელ ხალხსა და უკრაინელ ხალხს შორის, რათა ჩვენ
ათარაჩვენები იყოს ორივე მხარის ვალდებულება უკრაინაში ხანგრძლივი მშვიდობისა და კეთილდღეობის მიმართ. სიტყვა, ისეთია რა, ორი თანაბარი პარტნიორი როგორც იტყვა და ეგეთია. და მოდი პირდაპირ ვთქვათ პრინციპში, რომ ეს უკრაინულმა მხარემ მოიპოვა ძალიან დიდი ბრძოლის ფასად და თუ ვინმე აქამდე ამბობდა რომ რაღაცა უკრაინა არის უბრალოდ ესე ვთქვათ თოჯინა ამერიკის შეერთებული შტატების ხელში და როგორც ესე დაუთკაცუნებენ ისე იქცევა ეს არც სამშვიდობო მოლაპარაკებებს მიადასტურებს ამას და არც ეს შეთანხმება და ვიღაცებს აქ როგონიათ რომ სუვერენიტეტი რაღაცა სუვერენიტეტი პრინციპში ესაა როცა ვინც არ უნდა იყოს ესაუბრები თანასწორ. პრინციპში უკრაინას რასაც აბრალებდნენ რა, რასაც გვიჩვენებენ რომ უკრაინა არის პროქსიომია უკრაინა რუსეთის რეალურად სამშვიდობო მოლაპარაკებებიდანაც და აქედანაც ჩანს რომ ეგრე არ არის. მაგრამ ამასობაში კიდე რაღაც ესე ვთქვათ დიდგულზე არიან და რიტორიკას არ იცვლიან რუსები და აგერ ლავროვმა ბრიქსის სამიტზე გამოაცხადა პრინციპში ის პირობები, ხო, რუსეთის მოთხოვნები. ეგრეთ წოდებული საფუძვლამდebare მიზეზები, რატომაც ეს ომი დაიწყო და რაც მოაგვარებს, ესე იგი ამ კონფლიქტს, ეს არის უკრაინის უბლოკო და ნეიტრალური სტატუსი უარი ნატოში გაწევრიანებაზე, ყირიმის, ხერსონის, ზაპოროჟიის, დონეცკისა და ლუჰანსკის ოლქების რუსეთის ტერიტორიებად საერთაშორისო აღიარება. ამ პუნქტს ლავროვმა იმპერატივი უწოდაო. უკრაინის დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია, სანქციების გაუქმება და რუსეთის ცენტრალური ბანკის გაყინული აქტივების დაბრუნება. და თან ამას უწოდებენ იმას, რომ ეს არის უპირობო ცეცხლის შეწყვეტა და ანუ მედი პირობა რა უნდა. უპირობო პირობები. შეგვიძლია ვთქვათ პრინციპში გავიხსენოთ წინა მიმოხილვაში ესე ვთქვათ განხილული შეთავაზება ამერიკის მიერ, ხო, რაც იყო პარიზში და მე ლონდონში რაც უნდა ესე ვთქვათ, რაზეც უნდა ესაუბრათ. რაღაცები საკმაოდ წინააღმდეგობაში მოდის და აცდენაშია. ხო ვთქვათ ამერიკულ გეგმაში საუბარია ყირიმის ანექსიის აღიარება ამერიკის მხრიდან ხო დანარჩენი ოკუპირებული ტერიტორიების დე ფაქტო აღიარებაზე და ლავროვი ამბობს რომ დანარჩენი ტერიტორიები საერთაშორისო თანამეგობრობამ აღიარონ წინააღმდეგობის კიდევ ერთი საკითხია ლავროვის მიერ გაჟღერებული უკრაინის დემილიტარიზაცია რომელზეც ამერიკელების მიერ მომზადებულ გეგმაში არაფერია ნათქვამი ხო უბრალოდ ეს მართლა როგორ უნდა მოხდეს მაგასაც ვერ ხვდები უკრაინის დემილიტარიზაცია ანუ რა უნდა ქნან ანუ კაი თქვათ ამერიკა შეწყვეტს თქვათ იარაღის მიწოდებას თქვათ ანუ თვითონ უკრაინა იმდენად მილიტარიზებულია და თვითონ შიდა წარმოებას განავითარა და ისე მოძლიერდა რომ როგორ წარმოუდგენია რომ როგორ უნდა მოხდეს ეგეც ძალიან ისეთი მოდი ტრამპის ენაზე რო თქვა პუტინს არ უჭირავს აქ და ახლა ის კარტები რომ აი ამ პირობებზე დაითანხმოს თუნდაც აი ესე გამხოლობულად უკრაინა რო ავიღო. ეს მაქსიმალისტური მოთხოვნები პრინციპში ისიც მაქსიმალისტური იყო, რაც ესე ვთქვათ ამერიკელები რასაც თავაზობდნენ ორივე მხარეს და ეს უიტკოფის გენიალური გეგმა იყო, ხო? ყირიმის აღიარება, რაც ესე არსაიდან მოვიდა პრინციპში და უცებ ესე ვთქვათ საზოგადოებრივი აზრის მობილიზებას იმაზე, რომ რატომღაც უკრაინამ უნდა აღიაროს ყირიმი, ან დათმოს და მე ამერიკამ ესე ვთქვათ დე იურე. და გარანტია, უსაფრთხოების გარანტიას ევროპა უნდა აიღოს. და ისიც რაღაც გაუგებარი იყო და ბუნდოვანი, ხო? მეორე ამბავი აქ ის არის, რომ ტრამპის გეგმა რითვალისწინებს უკრაინაში უცხოური სამხედრო კონტინგენტების აკრძალვას, რასაც ამ დროისთვის ევროპული ქვეყნები განიხილავენ და რასაც კატეგორიულად ეწინააღმდეგება რუსეთი. ანუ რუსეთის გეგმა და ტრამპის ესე ვთქვათ გეგმები საკმაოდ დიდ სცენაში მოდის ერთმანეთთან და ხო საბოლოოდ ისე გამოდის რომ არც ზელენსკი არ მოსწონს და ანუ მუდმივად აკრიტიკებს და მუდმივად არ მაზავს სიტუაციას რომ ხო რაღაც მაგრამ საბოლოოდ ისე გამოვიდა რომ მაგიდის აყირავება პუტინს გამოვიდა იმიტომ რომ ხო რავი ანუ არაფერზე არ წამოვიდა არც იმაზე რომ 30 დღიანი ცეცხლის შეწყვეტა განეხორციელებინა არაფერზე არ წამოვიდა საერთოდ
ხო, მაგიტომაც ხო ეს თავის სოციალურ ქსელზე გამოქვეყნებულ პოსტში რო წერდა, შესაძლოა პუტინს სინამდვილეში არ სურს ომის დასრულება და ის უბრალოდ თავს იკატუნებს ჩემს წინაშე და ხომ არ არის საჭირო მასთან სხვაგვარად მოქმედება, მაგალითად სამმაკო სექტორის ან მეორადი სანქციების მეშვეობით და მერე იყო, როცა ეს სენატორი ლინცი გრემი ამბობს, რომ ეს 500%-იანი მეორადი ესე ვთქვა ტარიფები ბირთვული არ აღია ტრამპის ხელში. ანუ შეიძლება ესე ვთქვათ პირდაპირ ესეთი ზეწოლა ჯერ არ ყოფილა რუსეთზე, როგორც უკრაინაზე იყო, მაგრამ უკვე რაღაც რიტორიკულად შემოდის ის ამბავი, რომ თუ არ დათანხმდება პუტინი, მაშინ ჩვენ სანქციებს ავამოქმედებთ. ან მეორე ამბავია, რასაც რუბიო ამბობს და იმეორებს რომ თუ გარდატეხა არ იქნება და აი ამ კონფლიქტის სამხედრო მოგვარების გზა არ ჩანს, იმიტომ რომ ვერც ერთი ჯაბნის და ვერც მეორე, მაშინ გავეცლებით და მოვусმინოთ ეს მინერალების შეთანხმების მერე არის ეს ინტერვიუ ჩაწერილი. Well, let's remind everybody this is not our war. I mean, this is a war that started under Joe Biden. For 3 years it went on. მოდით ყველას შევახსენებ. ეს არ არის ჩვენი ომი. ეს არის ომი, რომელიც ჯო ბაიდენის დროს დაიწყო 3 წლის წინ. და მის ადმინისტრაციას არც უცდია ამ ომის დასრულება. ეს არის ომი, რომელსაც სამხედრო გადაწყვეტა ვერ ექნება. არსებითად, პუტინს არ შეუძლია მთელი უკრაინის ხელში ჩაგდება. ხოლო უკრაინას არ შეუძლია რუსების იმ მდგომარეობამდე დაბრუნება, სადაც ისინი 2014 წელს იყვნენ. ნახოთ რა იქნება საჭირო რუსეთის გასაჩერებლად. პრობლემა ის არის, რომ ეს ორი მხარე ერთმანეთისგან ჯერ კიდევ შორს არიან. და ჩვენ არ ვაპირებთ დავნებდეთ იმ გაგებით, რომ ჩვენ აღარ დავაპიროთ დახმარება მაშინ, როდესაც ეს შეგვეძლება. მაგრამ მოდის მომენტი, როდესაც პრეზიდენტმა უნდა გადაწყვიტოს, კიდევ რამდენი დრო უნდა დაიხარჯოს უმაღლეს სამთავრობო დონეზე ამ ყველაფერში. მაშინ, როდესაც ეს ორი მხარე არც ისე ახლოს არის ერთმანეთთან და მაშინ, როდესაც სოფლიოში ბევრი სხვა უფრო მნიშვნელოვანი პრობლემები ხდება. არ რომ უფრო უკრაინაში ომი მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ ვიტყოდი, რომ რაც ჩინეთთან ხდება, ხანგრძლივ პერსპექტივაში უფრო მნიშვნელოვანია. ამასთან მნიშვნელოვანია ირანის ბირთვული ამბავი. მოკლედ ამ დროის განმავლობაში ან რაღაც უნდა მოხდეს, ან უნდა გავეცალოთ. ეს იქნება გადაწყვეტილება, რაც პრეზიდენტმა უნდა მიიღოს. ხო, ეს ერთი კვირის წინ რასაც ამბობდნენ, რომ თუ არაფერი გამოვა გავეცლებით. ხო და საბოლოოდ მართლა არაფერი არ გამოვიდა. და არაფერი გამოდის. ხო, მე შენ პირველ განაცემაში რასაც ამბობდი, გეთანხმები, რომ რუსეთი თუ ძალით არ შეაში. რა სამშვიდობო ხელშეკრულებას უნდა მოაწეროს რომელიმე მხარე ხელი, რომ რუსეთი გაჩერდეს და აღარ კონდეს არანაირი პრეტენზია უკრაინის. ხო, მოდი ესეთი რაღაც ვთქვათ რა. თუ სიტყვაზე უკრაინა აწერს ცეცხლის შეწყვეტაზე ხელს და მიდის ვთქვათ სამშვიდობო მოლაპარაკებებისკენ, რა გარანტია არსებობს, რომ სამშვიდობო მოლაპარაკებამდე ვერ მივლენ, ზავი არ დაიდება, უბრალოდ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება იქნება, რომელსაც ნებისმიერ დროს რუსეთი დაარღვევს, ან დროს მოუწევს საომარი მდგომარეობის გაუქმება, ეს ჩაკეტილი საზღვრებიდან წამოვა ხალხი და მობილიზაცია შეიძლება ვეღარ გამოაცხადოს მომავალში, თუ ამერიკა არ არის გარანტორი და პირდაპირ ვთქვათ, რომ რაც არ უნდა ვილაპარაკონ ევროპელებმა ჯერჯერობით მაინც ვერ უზრუნველყოფენ ვერაფერს. თავიანთ თავსაც ვერ უზრუნველყოფენ რა თუ სხვა ქვეყნებს. ხო და აი მაქედან გამომდინარე, როცა ამბობენ, რომ თუ მოლაპარაკებები არ გამოვიდა, ჩვენ გავეცლებით და თან იმასაც ამბობს, რომ მხარეები ჯერ კიდე დაშორებულები არიან ერთმანეთს და შეხების წერტილი არ არის. რანაირად უნდა იყოს შეხების წერტილი, როცა ერთი მხარე ამბობს, რომ ტერიტორიების, არ ვიცი, 20 თუ 30% მოგვეცით. ეგ რო ყოფილიყო, არ ვიცი მე, 3 წლის წინ სანამ ომი დაიწყებოდა და ვიღაცას რო ეთქვა, რომ აგერ ბატონო შემოვა და დაგარტყამ თუ ამ ტერიტორიებს არ დაუთმობთ რა, არ ვიცი, მაშინ შეიძლება რაღაც მსჯელობის ამბავი ყოფილიყო და იმის აწონდაწონო მაშინაც უკრაინა, მე როგორც ვიცი, უკრაინის მხარე თანახმა იყო მოლაპარაკებებზე და მაგიდა მაშინაც რუსეთმა აყირა. ეხა როგორი ამბავია, რომ მილიონობით ადამიანია მოკლული და არის რამდენი ბავშვია გატაცებული. ხო, რამდენი ბავშვია გატაცებული, აგერ თვითონ
რუბიო ამბობს, რომ $100 მილიარდი ჭირდება ამ ყველაფრის რეკონსტრუქციას და ახლა ეუბნები, რომ ამაზე წამსვლელი ფაქტია, რომ უკრაინა არა. ხო, ანუ ზელენსკი რომ დათანხმდეს, ანუ ხელისუფლების მმართველი შტოები რომ დათანხმდნენ მაგას, ანუ ხალბად ხალხს არ მოუნდება, რომ ამდენი მსხვერპლის და ამდენი ბრძოლის მერე, ანუ ასე უცებ. მაგ ძალიან დიდი მნიშვნელობა კიდევ ვინ წარმოჩინდება მოლაპარაკებების ჩამშლელად. და ახლა უკვე ისე იკვეთება, რომ ეგ რუსეთია და არა უკრაინა. თუ მაგალითად ის ოვალურ კაბინეტის პერიპეტიების დროს უკრაინა იყო, რომელიც აკირავდა ყველაფერს, აგერ უკრაინა ამბობს, რომ უპირობო ცეცხლის შეწყვეტას ხელს ვაწევ. მოდი აი ვენსის ინტერვიუც ნახოთ იგივე Fox-ზე, სადაც ლაპარაკობს უსტად აი ამ სამშვიდობო მოლაპარაკებაზე. For 3 years these sides have fought. 3 წელი ეს ორი მხარე იბრძოდა და უარს ამბობდა მშვიდობაზე. ორივე ამბობდა, რომ ბოლომდე იბრძოლებდნენ. რასაც ბოლო კვირებში უყურებთ, ის არის, რომ თითოეული მხარე ერთმანეთს აცნობს თავის სამშვიდობო შეთავაზებას. უკრაინელებმაც გააკეთეს ეს და რუსებმაც. საკითხი ახლა ის არის, ვნახავთ თუ არა რაღაც შუა წერტილს, რათა ეს კონფლიქტი დასრულდეს. არ მჯერა, რომ სოფლიოში მცხოვრები 8 მილიარდი ადამიანიდან ამას ვინმე შეძლებს, გარდა დონალდ ტრამპისა. მაგრამ ეს მაინც რუსებზე და უკრაინელებზეა დამოკიდებული. ახლა თითოეულმა იცის, რა არის მეორეს პირობები. მათზე იქნება, რომ შეთანხმდნენ და დაასრულონ ეს სასტიკი კონფლიქტი. ეს არცად წაგვიყვანს. ეს მალე არ მორჩება და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა უკრაინელები გაბრაზებულები არიან, რადგან მათ ქვეყანაში შემოიჭრნენ. მაგრამ რამდენიმე კვადრატული მილისთვის ათასობით ჯარისკაცი კვდება. გონია, რომ ორივე საღაზრზე იქნებიან, თუ ეს ასე იქნება. სწორედ დონალდ ტრამპის დამსახურება იქნება გაჩარხავსოს ამ ერთი საუკუნის საუკეთესო სამშვიდობო გარიგებას. ჩვენ ახლა მინერალების გარიგება გვაქვს. ანუ ოპტიმისტურად ხართ განწყობილები? ნახეთ, მე ვარ ოპტიმისტურად, მაგრამ რთულია რამის თქვა დარწმუნებით, რადგან სწორედ რუსები და უკრაინელები არიან, ვინც საბოლოო ნაბიჯი უნდა გადადგან. ჩვენ მათ ველაპარაკეთ, ჩვენ მათ შევთავაზეთ სამშვიდობო გეგმა, ჩვენ მინერალების გარიგება დავდეთ და მგონია, რომ ახლა ის დროა, როდესაც ორივემ უნდა თქვას, გვეყოს როლა, გვეყო ათასობით ჯარისკაცის დაკარგვა, მაგრამ მხოლოდ რუსეთს და უკრაინას შეუძლია ამის გაკეთება. ეს ის არის, რაც პრეზიდენტ ტრამპსაც კი არ შეუძლია. We're done with this, but only Russia and Ukraine can make that decision. თითქოს რაღაც ხელების დაბანის პოზაში არიან, ორივე მხარეზე ეხა დამოკიდებული და თვით დონალდ ჯეი ტრამპსაც არ შეუძლია. თან ყველაფერთან ერთად რუსეთთან აი მაინც რაღაცნაირი დამოკიდებულება აქვთ. აი ლავროვი ამბობს, რომ ამერიკა მუდმივად აფიქსირებდა რუსეთთან ბიზნეს ინტერესების რაღაც კავშირების აღდგენას და თან ეს ურთიერთობა მუდმივად არის და არ ვიცი ხო რა ნუ ეხა პუტინის შეყვარებულ უიტკოვს დავეყრდნობით აშკარად თბილი ურთიერთობა არსებობს ორ ლიდერს შორის, მაგრამ იქაც რეალურად ხო ესია რაღაც ფლანგებია, ხო ვთქვათ, უიტკოფი და ესე ვთქვათ, არ ვიცი, ჯეიდი ვენსი რაღაც ანტიუკრაინულ პოზიციებზე არიან აშკარად. კი და რუბიოს უკვე, ან მე წინაზე ვთქვი, რომ რუბიოზე უკეთესი წარმოდგენა მქონდა, მაგრამ უფრო აი უკრაინის საკითხების, უფრო მეგონა რომ უფრო პროუკრაინული იქნებოდა, მაგრამ ეხა ვიტკოვთან შედარებით არის, მაგრამ მაინც ანუ რუბიო ალბათ რაღაცა ესე ვთქვათ შუა ესე ამბავია და კელოგი მაინც უკრაინის წარმომადგენელია და კელოგს უფრო მეტად შესტივა გული, მაგრამ ახლა ახალი ამბავია რომ უოლცი გაუშვეს უშიშროების ესე ვთქვათ მრჩევლის პოზიციიდან ეროვნული შიშროების მრჩევლის გაეროში ელჩად და უიტკოვს თავაზობდნენო ამ პოზიციასო უარი თქვაო და მოკლედ ჰენრი კისინჯერის მერე მარკო რუბიო იქნება პირველი კაცი რომელიც ითავსებს სახელმწიფო დეპარტამენტის დივნის და ამ უშიშროების მრჩევლის პოზიციას და არ ვიცი ხო ანუ რეალურად უოლცი უნდა ყოფილიყო ყველაზე მნიშვნელოვანი ტიპი რუსეთთან მოლაპარაკებების დროს, იმიტომ რომ, არ ვიცი, ბოლო-ბოლო მართლა კისინჯერი იყო, ხო, მაგ პოზიციაზე და ნიქსონის პერიოდშიც და ფორდის ადმინისტრაციაშიც კისინჯერს მიყავდა ყველაფერი და
უიტკოპმა მოაგვარა რაღაცა თქვა ჰამასსა და ისრაელს შორის ცეცხლის შეწყვეტა და მოაგვარა რა პრინციპში საბოლოოდ უფრო წავედ გაგრძელდა ვიდრე ანამდე იყო კი რამდენიმე დღიანი ცეცხლის შეწყვეტა იქონდა მართლაც ხო თან იქ რა ვიცი ხა შეიძლება ბიბის თხოვდნენ ალბათ რომ ცოტა ხანი გაჩერდი და აგერ ტრამპმა ქულები დაიწეროს შიდა პოლიტიკისთვის და ბიბის გაჩერება გაცილებით მარტივია ვიდრე პუტინი ხო საბოლოოდ ირანშიც სირიაშიც ლიბანშიც და ეგეთ ადგილებში საბოლოოდ გაკეთებას ამერიკას უნდა იმას აკეთებს ისრაელი. და თან ამ უიტკოპს ბევრი რამე ქონდა თავისთავზე აღებული. იქ ისრაელსა და ჰამას შორის მოლაპარაკება, უკრაინა, ირანთანაც ის იყო მოლაპარაკებელი. საუდის არაბეთში, ანუ ხან მოსკოვში ჩადიოდა და მე მეორე დღეს საუდის არაბეთში მიდიოდა. და ისიც გავახსენოთ მაყურებელს, რომ ვოლცი არის ის ტიპი, რომელიც ამ სიგნალ-გეითის სკანდალში გაიხვა. ხო, თან მარტო სიგნალში კი არა, ანუ მე ამ ინფორმაციებს მგონი ოჯახის წევრებსაც უყვებოდა. ხო, მოკლედ როგორც წეგან ვახსენე ბიბი ნათანიაჰუ ეს ერთგვარად არ ჩერდება, ანუ არც ერთ ფლანგზე, ერთი მხრივ სირიაში დაიწყო მოქმედებები და ისრაელის საჰაერო ძალებმა დაარტყეს სირიის პრეზიდენტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიას. შემდეგაც ბენიამინ ნათანიაჰუმ განაცხადა, რომ ეს არის მკაფიო გზავნილი სირიის რეჟიმისადმი, რომ არ დაუშვებენ ძალების განლაგებას დამასკოს სამხრეთით და საფრთხეს დრუსთა თემის მიმართ. ისრაელი ახორციელებს პარალელურად დარტყმეს იმის მიუხედავად, რომ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში სირიის სამზარეულო ძალებსა და დრუზებს შორის არანაირი შეტაკება არ მომხდარა და მეტიც სირიის სამხრეთში დრუზთა რელიგიურმა და სამოქალაქო ლიდერთა სრულმა უმრავლესობამ მიიღო შეთანხმება ერთობაზე და ამის მიუხედავად ისრაელმა მაინც განახორციელა დარტყმები. დარტყმები განხორციელდა ასევე ირანში ერთ-ერთ სხვათა შორის ეს ვოლცი იყო მომხრე ირანზე ამ წერტილოვანი დარტყმების. უიტკოპი და ეს უენსი და დანარჩენები, როგორც მედია წერს რა, თავშეკავებისკენ მოუწოდებდნენ და უფრო რაღაც მოლაპარაკებების და დიპლომატიისკენ. ანუ ამ ჩვენი ესე ვთქვათ ბიბის დასაყრდენი ტრამპის ადმინისტრაციაში ირანთან მიმართებით ყოველ შემთხვევაში იყო ვოლცი. აფეთქება მოხდა მოკლედ ირანის პორტში, სადაც დაიღუპა 25 ადამიანი და რამდენიმე დღის განმავლობაში ვერაქრობდნენ ცეცხლს და ამას უკავშირებენ ასევე ისრაელს. ისრაელი თავის მხრივ უარყოფს ამ თავდასხმას და აქ ინახებოდა ჩინეთისაგან შეძენილი ათასობით ტონა მყარი სარაკეტო საწვავი. ესენი მოკლედ განადგურდა. ისრაელი უარყოფს ამ თავდასხმებს, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ბენიამინ ნათანიაჰუს არაერთი განცხადება, რომ ირანის სრული, ასე ვთქვათ, ატომური ელექტროსადგურის სრული განიარაღება უნდა მომხდარიყო და არც სამოქალაქო და არც ხო. აი სამოქალაქოს რაც შეეხება Fox News-თან ინტერვიუში, რა, იგივე ინტერვიუში ხარ, რაც ეგან ვაჩვენეთ, მან რუბიო ლაპარაკობს ირანზეც და ამბობს შემდეგ რაღაცას, რომ ირანთან ეს მოლაპარაკებები გადაიდო მომავალი კვირისთვის. მაგრამ შტატების პოზიცია მოკლედ იკვეთება, რომ ასეთია, ესე იგი, ირანს შეიძლება რომ დარჩეს ესე ვთქვათ სამოქალაქო დანიშნულებისთვის ატომური სადგურები, ელექტროსადგურები. ოღონდ ინსპექტირება უნდა იყოს შესაძლებელი ამერიკელი ინსპექტორებისგან და მეცნიერებისგან, ევროპელი ინსპექტორებისგან და მეცნიერებისგან და ნებისმიერისგან, რომელიც ამას მოინდომებს და ეს ობამას მიერ გაფორმებული შეთანხმება, იმიტომ იყო ნაკლებიო, რომ ჩვენ არ ქონდა უფლება, რომ სამხედრო ობიექტებზე მისულიყავით და იქ ვენახა, ამდიდრებდნენ თუ არა ურანსო, მაგის უფლებაც უნდა ქონდესო და ამბობს, რომ ირანმა უკვე რაღაც პროცენტამდე გამდიდრებული ურანი უნდა შეიტანოს ქვეყანაში და იქ გამდიდრებას თავი უნდა დაანებოს. ანუ არა და ვიცით რომ მაგალითად არ ვიცი არგენტინა, გერმანიაც იქამდე და კიდე ბევრი სხვა ქვეყანა ამ ურანის გამდიდრებას ეწევა, რა თქმა უნდა სამოქალაქო მიზნებისთვის, რაღაც დონემდე, ხო, ანუ ესე იგი ერთი მხრივ უზღუდავენ იმას, რომ ურანის გამდიდრება საერთოდ აღარ მოხდება და პირდაპირ იმპორტით შემოვა ეს გამდიდრებული ურანი და ამას გამოიყენებენ. მაგრამ ამერიკული პოზიცია სადღაც საშუალოა მაგ ამბავში, არანაირი სამხედრო მიზნები, სამოქალაქო მიზნები
და ამის ნებართვას მისცემ. და ერთი ფრაზა მაქვს ამოწერილი, რომლის სრული საწინააღმდეგოა ნათანიაჰუს პოზიცია, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ არაფერს დავჩერდებით გარდა ირანის ბირთვული შესაძლებლობების სრული განადგურებისა, რათა უზრუნველყოფთ, რომ ისინი სხვა ამერიკული ადმინისტრაციის პირობებში თავიანთი პროგრამის აღდგენას არ შეეცდებიან და მოკლედ ჩვენ გავანადგურებთ ირანის ბირთვულ რეაქტორებს და გამდიდრების ობიექტებს, რათა მათ ვეღარ შეძლონ გამდიდრება ნებისმიერი მიზნებისთვის. მოკლედ ძალიან რადიკალური პოზიცია აქვს ნათანიაჰუს. და ამავე განცხადებაში ის ამბობს, რომ ჰამასი აღარ დარჩება ღაზაში, თუმცა ასევე არ დაუშვებთ, რომ პალესტინის ადმინისტრაცია მართავდეს ღაზასო და მოკლედ მთელი ახლო აღმოსავლეთის განადგურება უნდა ნათანიაჰუ. ხო, მაგრამ პრინციპში ნათანიაჰუს შემთხვევაში რასაც იტყვის ტრამპი, ისე იქნება კოლბახიძის დიდებული ფრაზა რო გავიხსენოთ. მაგრამ აქ ამ ინტერვიუში Fox News-ის ჟურნალისტი ეუბნება ძალიან მაგარ რაღაცას რუბიოს, თუ ამ ჩვენ პირობებს არ მიიღებენ, ირანი განადგურდება, რასაც მოყვება რეჟიმის შეცვლა. ხო, ან თუ განადგურდება. ხო, ანუ მოკლედ არ ვიცით რა იქნება, შეთანხმდებიან, არ შეთანხმდებიან. ფაქტია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც სივრცეს ტოვებს მოლაპარაკებებისთვის. ხო, ოღონდ თან რაღაცნაირად ახლა ისრაელი და ამერიკა ერთიანი მათ წარმოგვიდგება და უფრო ყეთილი პოლიციელის როლს თამაშობს თითქოს რომელიც. ხო, ანუ ისრაელს ახლა მოლაპარაკება არ უნდა საერთოდ და ანუ ტრამპს კიდე ერთი თავისკიული ჭირდება, რა ვიცი, ირანის დაბომბვა. ანუ კითხვა რომ ისრაელის ხელით დაბომბავთ. ისრაელის ხელით დაბომბავს, მოკლედ ნახოთ რა იქნება. პირდაპირ მოლაპარაკებებზე რო არ მიდიოდნენ, ეხა ეგ შიდა პოლიტიკური ამბავია, იმიტომ რომ შიგნით შეიძლება აჯანყება დაიწყოს, რომ პირდაპირ ამერიკას დაუსხნენ და მოლაპარაკონ, მაგრამ შუამავლით რო ხდებიან მოსალაპარაკებლად, ეგ იმას ნიშნავს, რომ რაღაც შეთანხმების მიღწევა უნდა ირან უხარისხოს. გადავიდეთ მე მგონი ტრამპის ასეთზე, აი მოდი პირდაპირ ამ ძალიან მაგარი სინქრონით დავიწყებ. And we're here tonight in the heartland of our nation to celebrate the most successful first ჩვენ დღეს ჩვენი ქვეყნის შუაგულში ვართ. რათა აღვნიშნოთ ისტორიაში ყველაზე წარმატებული ადმინისტრაციის პირველი 100 დღე. და ეს 100-ია ძალიან ბევრი ადამიანის აზრით ჩვენ ყველა დროის რეკორდით დავამყარეთ. არალეგალურად საზღვის კვეთის შემცირებაში. შეხედეთ ამას, რაც კი ოდესმე ყოფილა არალეგალურად საზღვის კვეთა არის შემცირებული. უსმინეთ ამას. გთხოვთ 99.9% არის შემცირებული. ისინი მსოფლიოს ყველა კუთხიდან მოდიან, რათა თქვენი პრეზიდენტი ნახოთ. ისინი მოდიან ინდოეთიდან, საფრანგეთიდან, მოდიან ესპანეთიდან და ხო, სხვათა შორის მოდიან ჩინეთიდანაც. მოდიან, დიახ, ჩინეთიდანაც მოდიან. ისინი ყველა მხრიდან მოდიან, რათა თქვენი პრეზიდენტი ნახოთ. მათ გარიგების დადება სურთ. მათ გარიგება უნდათ და იცით, მოლაპარაკებებს გავმართავ, მაგრამ ამის აუცილებლობა არ გვაქვს. მე დავასრულე უკანონო ეგრეთ წოდებული მრავალფეროვნება, თანასწორობა და ინკლუზიურობა. ნეხვია მთელი ფედერალური მთავრობის მასშტაბით და კერძო სექტორში. მე ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალურ პოლიტიკად დავადგინე, რომ არის მხოლოდ ორი გენდერი, კაცი და ქალი. ჩვენ ამერიკას ისევ დიდებულს გავხდით. მიყვარხარ, მიჩიგანო. ღმერთმა დაგლოცოს. მე სამი პირში რო ლაპარაკობს თან თავით. ქალი პრეზიდენტის სანახავად თელემსოფლიოდან მოდი. იცი, მოდი სანამ მე ABC-ს ინტერვიუც ვაჩვენოთ, ხო, სადაც თავის კაბინეტში, თეთრ სახლში, დაპატიჟა ჟურნალისტი და იქ ქონდა 40 წუთიანი ინტერვიუ. მოდი ვთქვათ, ეს 100 დღე საიდან იღებს საერთოდ სათავეს, ეს არის რუზველტის შემოტანილი, როცა პირველი 100 დღე განსაზღვრავს ახალი პრეზიდენტის ადმინისტრაციის მთლიან გესს. რიჩარდსონი არის ესეთი პოლიტიკური მომხილველი ამერიკელი და იმას დიდი პოსტი ეწერა რა, მოკლედ რუზველტის და ტრამპის შეთანხმებაზე და ძალიან მცირე ნაწილებს წავიკითხავ რაღაც ჰაილაითებს. პრეზიდენტმა ფრანკლინ დელანო რუზველტმა გაავრცელა იდეა, რომ პრეზიდენტობის პირველი 100 დღე ადმინისტრაციის მიმართულებას ადგენდა. როგორც კი მან თანამდებობა დაიკავა 33 წლის 4 მარტს კონგრესი 9 მარტს სპეციალურ სესიაზე მოიწვია, რათა დიდი დეპრესიის საგანგებო მდგომარეობა განეხილა.
და ნუ მიიღეს 15 ბილი 77 სხვადასხვა ღონისძიება და 24 ივლისს 100 დღის მოვლენების აი ამ კასკადის ესე ვთქვათ აღსანიშნად, რომელიც ახალი კურსის დაწყებას მიეძღვნა. Fireside Chat იყო ეგეთი ბუხრის წინ საუბრები რუზველტის რადიოში. იქ მოკლედ ანგარიში ჩააბარა ამერიკელ ამომრჩევლებს იმის შესახებ თუ რა გააკეთა მისმა ადმინისტრაციამ. და ეს იყო ფედერალური ფული მშიერი ხალხის გამოსაკვებად 300,000 ახალგაზრდა მამაკაცის დასაქმება სამოქალაქო კონსერვაციის კორპუსში სამუშაოდ, ნიადაგის ეროზიის თავიდან ასაცილებლად ხეების დარგვით, წყალდიდობის კონტროლისთვის, ჯებირების და კაშხლების აშენებით და ტყის გზების და ბილიკების მოლაპატრონობისთვის ადმინისტრაციამ ქვეყნის ბანკები დაასტაბილურა და გადასახადები გაზარდა დიდრებისთვის მილიონობით ცესხის დასაფარად. ასევე აფინანსებდა საზოგადოებრივი სამუშაოების პროგრამას მაგისტრალებისა და შიდა ნავიგაციისთვის, სახელმწიფო მუნიციპალურ გაუმჯობესებას შეუწყო ხელი, მთავრობამ გაზარდა ფერმერული შემოსავალი და ხელფასები სოფლის მეურნეობის რეგულირებით და ბავშვთა შრომის გაუქმებით. 24 ივლისს რუზველტმა გამოსვლაში მოუწოდა ამერიკელებს ხარი დაეჭირათ სამუშაო საათების შემცირების და ხელფასების გაზრდის პროგრამისთვის, რათა შეექმნათ წყიდულობითი უნარი, რაც ეკონომიკის გადატვირთვას უზრუნველყოფდა. ეს საზოგადოებისა და თავად ერის ძირითად იდეას უკავშირდება, რომ კოლექტიურად მოქმედ ადამიანებს შეუძლიათ მიაღწიონ ისეთ რამებს, რის მიღწევაც არც ერთ ინდივიდს ცალკეულად არ შეუძლია. თუ მკითხავენ გამოვა თუ არა ამერიკელი ხალხი ამ დეპრესიიდან, მე ვპასუხობ თუ მოისურვებენ გამოვა. ტრამპის ეს მთელი 100 დღე არის იმის საპირისპირო, აი ბევრი როა ვილაპარაკოთ, რაც ახლა მე წავიკითხე. დიდრებისთვის მოკლედ ხო რა, ერთ-ერთი რაც გააკეთა არის თავისი ბიზნესების რაღაც ლობირება და ასე შემდეგ. დანარჩენი იყო ეს ტარიფები, რომელიც შემდეგ ყველა გააუქმა, უკრაინის და რუსეთის მოლაპარაკებები, რომელიც ასევე ჩაიშალა, ცეცხლის შეწყვეტა პალესტინაში, რომელიც ასევე ჩაიშალა, რა ვიცი, ანუ სასამართლოზე ეწოლა მიდის USAID დახურა, რაღაცა მე-19 საუკუნის დროინდელი თუ მე-18 საუკუნის დროინდელი კანონი საომარი პერიოდის მდგომარეობის დროს არსებული კანონი შემოიტანა, რომელიც ყოველგვარი სასამართლო მოსმენის გარეშე უშვებს, რომ გაყარონ ქვეყნიდან ნებისმიერი ადამიანი, ხო, ამ შემთხვევაში იმიგრანტებზე ვრცელდება, მაგრამ 0.3% შემცირდა ეკონომიკა. მიგრანტებზე, მათ შორის გალურად მცხოვრებ მიგრანტებზე, რომელსაც ზოგს green card აქვს, ზოგს სამუშაო ვიზა აქვს და ზოგს სასწავლებელი ვიზა აქვს, მხოლოდ აკადემიურ სივრცეს ემუქრება. ვინც სიტყვის თავისუფლებას ემუქრება, ვინც პროპალესტინური პოზიციებით გამოდის, ყველას ქვეყნიდან გაძევებით პასუხობს. არ ვიცი, რაღაც ავანტურას იწყებს სავაჭრო ომების სახით. რომელსაც მალევე აუქმებს. მაგრამ ჩინეთთან ამაზე ვილაპარაკოთ. ფაქტია, რომ რასაც ბაქი ბუქობდა საგარეო პოლიტიკაში, ვერაფერი ვერ გააკეთა და მაგას პლუს ემატება, არ ვიცი, მექსიკასთან და კანადასთან, რომლებიც მისი ყველაზე უახლოესი სავაჭრო პარტნიორები იყვნენ, კანადის ლიბერალურმა პარტიამ არჩევნები მოიგო, იმიტომ რომ ტრამპის წინააღმდეგ დაიჭირა უფრო მკვეთრი პოზიცია. არა და კრიზისში იყო. ხო, ანუ კონსერვატორულ პარტიას უნდა მოეგო წესით ტრუდოს წასვლის მერე. მაგრამ მთელი კამპანია ლიბერალურმა პარტიამ ააწყო ტრამპის საწინააღმდეგოდ, რომ აგერ რაღაცას გვიპირებს ეს კაცი და ვასალად უნდა გვაქციოს და არჩევნები მოიგეს. ანუ ისეთი საფრთხობელა გახდა ტიპი ამ 100 დღის განმავლობაში. მოდი აი ეს ტერი მორანთან ინტერვიუ ვნახოთ. კარგი, გადავიდეთ იმიგრაციაზე. როგორც თქვით, უდაო ფაქტია, რომ სამხრეთის საზღვარზე არალეგალური გადმოკვეთები მკვეთრად შემცირდა. შთამბეჭდავი შემცირება, მაგრამ თქვენს მეთოდზე არის კითხვები. ამიტომ მინდა კითხოთ. ჩემს მესიჯზე, თქვენს მეთოდებზე, თუ როგორ აღწევთ ამ შედეგს? როგორ ჩანს მუშაობს? აღიარებთ, რომ ჩვენი კანონის მიხედვით ყველა დეპორტირებულ პირს უფლება აქვს საჩივრის მოსმენის, სანამ მისი საქმე გადაწყდება? მოქალაქეებზე საუბრობთ თუ არა? არა, მოქალაქეებზე არა. კითხავთ მაშინ, ჰქონდათ თუ არა მოსმენები 21 მილიონ ადამიანს, როცა უშვებდა ბაიდენი ქვეყანაში. მან 21 მილიონი ადამიანი შემოუშვა ამ სულელურად ღია საზღვრის გამო.
ესენი იყვნენ ყაჩაღები ადამიანები, რომლებსაც არ გვინდა ქვეყანაში ხომ ასეა. მსოფლიოს ყველა კუთხიდან მოვიდნენ, კონგოდან, სამხრეთიდან. ყველგან ვსაუბრობთ ზოგიერთ ყველაზე სახიფათო ტერორისტულ ქვეყნებზე, სხვათა შორის ახლა კი მაგრამ კანონი მოსვენები ჰქონდათ, როცა შემოვიდნენ? კანონი მოითხოვს, რომ ყველა დეპორტირებულ პირს ჰქონდეს მოსვენის უფლება. კარგი. აღიარებთ ამას? ამაზე იურისტებს უნდა ვკითხოთ. ხოლო იმის თქმა შემიძლია, თუ 21 მილიონი ადამიანი გვყავს და თუ ბევრი მათგანი უნდა გავდევნოთ, რადგან დამნაშავეები არიან, სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ. ვფიქრობთ 21 მილიონი ადამიანი შეგვიძლია სასამართლო პროცესს მოუწყოთ? თქვა თვითონ საქმე 2 კვირაში ირდება. ამის გაკეთებას ვთხოვთ? კანონია სერ. 21 მილიონს რა ვუყოთ? კანონია და თქვენ ფიცდებით. არა, კანონში არაფერია. ჩვენ კანონია პროცედურას მიყვებით. მე არ შემიძლია ყოველი არალეგალურად შემოსული პირისთვის დიდი სასამართლო პროცესი მოვაწყო. ჩვენთან ათასობით მკვლელი შემოვიდა. ისინი ხალხს კლავენ. უკვე მოკლეს ხალხი ჩვენს ქვეყანაში. კარგი, ისინი ცუდი ტიპები არიან. ისინი უნდა გავდევნოთ და ისინი სწრაფად უნდა გავდევნოთ. ძალიან ცუდი ტიპები, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ცუდ ტიპებსაც კი აქვს კანონიერი პროცესის უფლება, რა? თუ ხალხი ჩვენ ქვეყანაში არალეგალურად შემოდის, ისინი არალეგალები არიან. ისინი არალეგალურად შემოვიდნენ, მაგრამ მათ აქვს კანონიერი პროცესის უფლება. კარგი, მათ ექნებათ პროცესი, სადაც ჩვენ მათ გავყავთ. ხო, ანუ ეს ინტერვიუ იყო 100 დღის შემაჯამებელი და ძალიან კარგად აჯამებს ტრამპის დამოკიდებულებას ზოგადად სასამართლოსადმი, სამართლის უზენაესობისადმი და ზოგადად ადამიანებისადმი. თუ ადამიანის უფლებებისადმი მიშეხედულებებს, მაგალითად ზოგადად გლობალურ ესე ვთქვათ პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ესე რაღაცა აბსტრაქტულად და განზოგადებულად რომ ამბობ, რომ კონგო და სამხრეთი და რა. კონგოდან შემოდიან მკვლელები და გეგონება იმაში, რა ქვია, ფილადელფიაში, რაღაც სან-ფრანცისკოში, ლოს-ანჯელესში დანაშაული არ ხდება და მარტო კონგოელების და ვენესუელელების ბრალი. ძალიან ზედაპირული წარმოდგენა ახლა სამხრეთში ანუ ვის გულისხმობს? და თან ბრაზილიელებს თუ არა და მექსიკელებს თუ. ხო, აქ მეორე ამბავი კიდე რა არის, იცი რომ სანთან მოსმენებზე გვაქვს ლაპარაკი და არა რაღაცა სასამართლო პროცესებზე და რითიც იწონებს თავს აიქ მიჩიგანში რო ჩავიდა და რო ამბობს რომ ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, ხო? ეს არალეგალური კვეთა კიდე სხვა ამბავია, მაგრამ და შეიძლება რომ კაი სიტყვაზე არ შემოუშვა ვინც არ გინდა შენი ქვეყნის საზღვრებში, მაგრამ დეპორტაციაზე როცა ვლაპარაკობთ და ესე ხელაღებით ამბობ რომ ვინც გავყარეთ ყველა მკვლელია და რაღაც დამნაშავეა, ამის მტკიცებულება ელემენტარული უნდა გაგაჩნდეს. სხვა შემთხვევაში აგერ ჯო როგანის ტრამპისტის სიტყვები მოყავს ჟურნალისტს და თვითონ ჯო როგანი ამბობს იმას, რასაც ტრამპი ამბობს, რომ ვეთანხმებიო, მაგრამ სინამდვილეში ანტიტრამპისტულ რამეს ამბობს. ელ-სალვადორელ. ხო, აი ვნახოთ მოკლედ ეს სინქრონიზაცია. ჯო როგანმა თქვა, ეს ჯო როგანი ერთ-ერთი წამყვანი პოდკასტერი ტრამპის მხარდაჭერის საუბრობდა ვენესუელების დეპორტაციაზე. ციტატა: ბანდის წევრების შეყარა და მათთვის ყოველგვარი კანონიერი პროცედურის გარეშე ელ-სალვადორში გაგზავნა. ეს სახიფათოა და თქვა ასევე, ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ მონსტრებთან ბრძოლაში ჩვენ თვითონ არ გავხდეთ მონსტრები. ჯო როგანი სწორად ფიქრობს? ვეთანხმები მას? მართლა? აბსოლუტურად. ვეთანხმები, ფრთხილად უნდა ვიყოთ. ჩვენ ფრთხილად ვართ. ვაკეთებთ იმას, რაც აუცილებელია. ჯო ბაიდენი და აქაც არა თავად ის, იმიტომ რომ მე არც კი გამიგონია, რომ თვითონ ესმის, რა ხდება, მაგრამ მის ირგვლივ მყოფი ადამიანები ბოროტები არიან და რაც მან ქვეყანას გაუკეთეს, დაუჯერებელია 21 მილიონი ადამიანი შემოუშვეს ჩვენ ქვეყანაში, მათგან ბევრი კრიმინალია. შენ ვენესუელა ახსენე. ვენესუელას ციხეები ამერიკაში გადმოასახლეს. იცით რომ ვენესუელაში დანაშაულის დონე ძალიან დაეცა, იცით რატომ? იმიტომ რომ მათი კრიმინალები ახლა ბედნიერად ცხოვრობენ შეერთებულ შტატებში და ჩვენ ვაძევებთ მათ. ჩემი არჩევაც ამისთვის მოხდა, რომ ისინი გაუშვა და უშვებ კიდეც. ეს 21 მილიონი ადამიანი, რასაც ახსენებს, ეს დათვლილია, რომ ბაიდენის დროს 21 მილიონი ადამიანი შემოვიდა. არ ვიცი.
თან ბაიდენმაც გაამკაცრა ბოლო პერიოდში უკვე საზღვრის კვეთა. ხო, ან ეს მე მგონი იმასავით უკრაინას რომ 350 მილიარდი ხო და რაღაც აჩვენება რადიკალი მემარცხენე მოსამართლეები. ხო, მაგას ახსენებს მუდმივად, ან ობამას, ანუ რაღაც ბავშვი რო ამბობს, რომ აი მან ობამა gave you shits, I gave you javelins. ობამა ოღონდ ისა ბარაკ ჰუსეინ ობამა ეგრე. ხო, ამ ინტერვიუში იყო იმაზეც უკრაინაზე. ხო, ერთი უნდა ითქვას, რომ აი მაგალითად როგორც ექცევა ის თუნდაც პანამაში პანამის სასტუმროში ჩასახლებულ დეპორტირებულ ადამიანებს რომ გარეთ არ უშვებდნენ და სასტუმროში გამოკეტილი ყავდა და მეორე მხრივ როგორ მოექცა ელ-სალვადორში გაგზავნილ პატიმრებს როგორ იყვნენ ეს ადამიანები როგორ ექცეოდნენ კადრებიც შეგვიძლია ვაჩვენოთ ხო ყველანაირი ადამიანობის და ყველანაირი ადამიანური ფასეულობების და ყველაფრის დარღვევა იყო. ის ხო გახსოვს ის ვაჩვენეთ კადრიც ის თურქი გოგო რო გააძევეს სამხრეთ კორეელ ბიჭს რო აძევებდნენ რომელიც აუცი უკვე 10-ულობის წლები ან ბავშვობიდან უკვე ამერიკაში ცხოვრობდა და ხო მოქალაქე თუ არა ყოველ შემთხვევაში ამერიკელი იყო რა ანუ ეხა იმას იქ ოჯახი აღარ ყავს სახლი არ აქვს არაფერი და ანუ ხო რავი ამერიკასაც ეგეთი ისტორია აქვს ზოგადად რომ ანუ ყველა ადრე თუ ანუ ერთი იმაში მართალია რომ ერთ-ერთი ფაქტორი ეს იმიგრანტებზე ატეხილი სკანდალი და აჟიოტაჟი იყო რომ ამას გაეძევებინა იქიდან მაგრამ ყველანაირი კანონის და ყველაფრის გვერდისავლით ამის გაკეთება მეორე საკითხია კიდე და საერთოდ განტევების ვაცად კიდეა ამ იმიგრანტების გამოყვანა მესამე საკითხი ხო აი მოდი ამ უკრაინაზეც ვნახოთ რას ამბობს და მე ტარიფებზე გადავიდეთ ნელ-ნელა. ცოტა ხნის წინ რომ შევიყავი და ის სამართლებელი ფოტო ნახე, სადაც თქვენ და პრეზიდენტი ზელენსკი წმინდა პეტრეს ბაზილიკაში ერთად ისხედით. დიახ, მშვიდობაზე საუბრობდით. ეს ფოტო მთელ მსოფლიოში გავრცელდა. გვიანბეთ იმ მომენტის შესახებ. ნახეთ უკრაინა ძალიან სერიოზული და რთული საკითხია. ეს ბაიდენის ომია. ეს ჩემი ომი არ არის. მაგრამ მინდა ვცადო მისი დასრულება, რადგან სავარაუდოდ ყოველ კვირას დაახლოებით 5000 ახალგაზრდა ჯარისკაცი იღუპება. როგორც რუსი, ისე უკრაინელი. ჩვენ უზარმაზართან ხევს ხარჯავთ უკრაინაში და ევროპა ბევრად მეც უნდა ხარჯავდეს, ვიდრე ჩვენ. მაგრამ ეს ასე არ ხდება. ისინი ბევრად ნაკლებს ხარჯავენ. ბაიდენის ადმინისტრაციამ ეს ცუდად მართა. მთლიანად ცუდად იქნა მართული ყველა მხრივ. მაგრამ ეს კონკრეტული მომენტი ის იყო თითქოს სანუგეშო წამი, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი იღუპება. მისი ხალხი იღუპება, მათ კლავენ და მე ძალიან მძიმედ განვიცდი ამას. ეს ომი არ უნდა მოხდარიყო და პრეზიდენტი მე რომ ყოფილიყავი არც მოხდებოდა. ჩემს 4 წლიან მმართველობაში მსგავსი ომის არსებობა არავის აზრათაც არ მოსვლია. მართლაც იგრძნობოდა რომ რაღაც ხდება. ზელენსკისთან წმინდა პეტრეს ტაძარის შეხვედრის შემდეგ სოციალურ მედიაში დაწერეთ. არ არსებობდა მიზეზი რომ პუტინის ბოლო დღეების განმავლობაში სარაკეტო შეტევები მოეხდინა სამოქალაქო ობიექტებზე, ქალაქებზე, სოფლებზე და ასე შემდეგ. ნამდვილად ეს ჩემი პოსტია. შენ მართალი ხარ. მაფიქრებს რომ შესაძლოა მას ომის შეწყვეტა არ სურს. თითქოს უბრალოდ დროს წელავს ჩემთან. თქვენ ასე თქვით არა? შეიძლება ცოტა წელავს დროს, თუმცა ვფიქრობ რომ მას ომის შეწყვეტა სურს. ვფიქრობ, ყოველთვის ეგრე ვგრძნობდი, როცა წავედი ომის არანაირი შანსი არ არსებობდა. როცა ბაიდენი ჩაერთო არ ვიტყვი მართებულად მოიქცა თუ არა, მაგრამ აშკარაა რომ კარგად ვერ გაართვა თავი, რადგან ომი დაიწყო. პუტინი შევიდა. ომი დაიწყო. მე მჯერა რომ პუტინი თავიდანვე მთელი უკრაინის დაპყრობას აპირებდა და ვფიქრობ ომის დაწყების მიზეზი ის იყო, რაც ავღანეთში მოხდა. როგორ არაკომპეტენტურად იმოქმედეს მილიმ და სხვებმა. ეს იყო ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სირცხვილი, შეიძლება ჩვენი ქვეყნის ისტორიაშიც კი. კარგი, პუტინი შეიჭრა, ვფიქრობ რომ მას მთელი უკრაინის ხელის ჩაგდება უნდოდა. ვფიქრობ რომ არჩევნები რომ არ მომეგო ის უკრაინას მთლიანად წაიღებდა და მას მთელი უკრაინაც უნდოდა. ანუ თავიდანვე ასე იყო. ჩემს დროს არა, ჩემს დროს მას შანსიც კი არ ჰქონდა. ამ ლუზერების გუნდის დროს შეიჭრა. ნახა რა მოხდა ავღანეთში, თქვა ვაუ, ეს ჩემი შანსია, რადგან უკრაინა ყოველთვის მისთვის სანატრელი იყო. ველაპარაკი კიდეც უკრაინა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. მთელი ქვეყანა უნდოდა.
აუცი, დავაკომენტაროთ ხო პრინციპში ორი სიტყვით ეგ რასაც ამბობს რომ პუტინის მთელი ქვეყნის აღება უნდაო, კაი გასაგებია რომ უნდოდა, ხო, მაგას ამბობდა ყველა რომ კი უკრაინის დაპყრობა უნდა და ეგ თავიდანვე მაგას ამბობდა. ეს იმასაც ამბობდა რომ შეეძლო აღება და დათმობას აკეთებს იმით რომ არ იღებსო, ეს ერთი ჩემ გამო, მის გამო. ხო, ეხლა ეს კიდე მეორე ამბავია უბრალოდ რომ ანუ აბსოლუტურად ყველა ინტერვიუში ყველგან საერთოდ სხვა შეკითხვას უსვამდა თავიდან, ხო, ანუ რა მოხდა ვატიკანში და ეს იყო ბაიდენის ომი, მე რო ყოფილიყავი არ დაიწყებოდა, ჩემ გამო უნდა მშვიდობა, ჩემ გამო აღარ უნდა რომ დაიპყროს უკრაინა და როცა ეუბნები რომ ანუ მიუხედავად მაგისა სიტყვაზე რაკეტები ცვივა მაინც და რანაირად უნდა ომის დასრულება, მაგას ისხლიტავს და ანუ საერთოდ არ გაუცია იმაზე პასუხი, რაც უნდა გაეცა და ანუ მე მგონი ეგეთი სტრატეგია რომ რასაც ანუ რასაც არ უნდა ამბობდეს საქართველოშიც არის ეგეთი ტრენდი როცა რესპონდენტი პირდაპირ მომზადებული პასუხებით მიდის მოდი აი ეს ტარიფების ამბავიც ვნახოთ და მერე გადავიდეთ ტარიფებზეც Well, you said something a couple weeks ago that თქვენ რამდენიმე კვირის წინ რაღაც თქვით, რაც ძალიან მაშფოთებს. თქვენ ტარიფების შესახებ, რაზეც ეკონომისტები ამბობენ, რომ ფასებს გაზრდის. შემდეგი რამ თქვით? მტკიცეთ დადექით, ეს არ იქნება ადვილი. თქვენ ეს ამერიკელი ხალხს უთხარით, ეს არის ის, რასაც ამერიკელი ხალხი უნდა ელოდოს გაჭირვების ჟამს. დიახ, ეს მე ვთქვი, ჩვენი კამპანიის განმავლობაში. შეხედეთ, ჩვენ კამპანია დიდ უპირატესობით მოვიგეთ. ჩვენ 7-ვე მერყევი შტატი მოვიგეთ. ჩვენ ხალხის ხმების უმეტესობა მივიღეთ. იცით რომ ჩვენ ძალიან მაგარი კამპანია გქონდა, მე ეს ყველაფერი ჩემი კამპანიის დროს თქვი. მე ვამბობდი რომ ჩვენ გვექნება გარდამავალი პერიოდი. ჩვენ ვიძარცვებოდით ქვეყნების მიერ. ისინი დაგვრჩინოდნენ, ფიქრობდნენ რომ სულელები ვართ და თქვი რომ ეს აღარ მოხდება. ანუ რთული დროებაა წინ? ასე არ ვფიქრობ. გონია რომ დიდებული დროებაა წინ. შეხედეთ, რაც მე მოვედი, ბენზინი გაიაფთა, სურსათი გაიაფთა, კვერცხი გაიაფთა, ბევრი რამე გაიაფთა. თქვენ იცით რომ საწვავი და სხვა ენერგია ასე იაფი არ იყო? მე $3.20-დან ის უფრო დაბალ ნიშნულზე გადავწიე. როცა ასეთი გაიაფება, ვერ გექნება ინფლაცია. ახლა არა, მაგრამ ეს ტარიფები ხომ ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს 145% ტარიფი ჩინეთის წინააღმდეგ. თქვენი ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ ჩინეთი შეიძლება ემბარგო დაუწესდეს. ნახეთ, თქვენ ცდილობთ თქვათ, რომ რაღაც მოხდება. არაფერიც არ მოხდება. კარგით. თქვენ ხომ იცით ბიზნესი? მე მინდა რაღაც გკითხოთ ბიზნესის შესახებ. თქვენ გაქვთ 145% ტარიფი ჩინეთთან. ეს კი პრინციპში ემბარგოა. ეს ტარიფებს ყველაფერზე გაზრდის, დასაცმელზე, მშენებლობებზე. თქვენ ეს არიცით ეს მოხდება თუ არა, მაგრამ ეს ხო მათემატიკაა. ჩინეთი ალბათ მოინელებს ამ ტარიფებს, მაგრამ 145%-ის შემთხვევაში ისინი შტატებთან ბიზნესს ვერ გააკეთებენ. მათ ამერიკისგან $1 ტრილიონი მიჰქონდათ წელიწადში. რა შეკითხვა დაუსვა ჟურნალისტმა და 7 მერყევ შტატზე დაიწყო საერთოდ საუბარი და ანუ ხო მართლა ცოტა იცი რა მომენტი არის პრინციპში ამის პოლიტიკა არის თავისუფალი ვაჭრობიდან სამართლიან ვაჭრობამდე ხო რაღაც free trade, fair trade ჩაანაცვლა ამითი და სამართლიან ვაჭრობას უწოდებს იმ დეფიციტის აღმოფხვრას, სავაჭრო დეფიციტის აღმოფხვრას, რაც სხვადასხვა ქვეყანასთან მას აქვს, ხო? და შესაბამისად ეს 145%-იანი ტარიფი, რაც პრინციპში ემბარგოა, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩინეთიდან წასული გემები ბრუნდებიან უკან და არც ამერიკულ პროდუქციას აღარ იღებს უკვე ჩინეთი, ისე გამოდის, რომ უნდა ემსახურებოდეს აი ამ სავაჭრო დისბალანსის აღმოფხვრას, ხო? იქ მაგალითად, არ ვიცი, რუბიო ამბობს, რომ ეს რო არ დაეწყო ტრამპს 2-3 წელიწადში კაცმა არ იცის რა იქნებოდა და დიდი საშიშროების წინაშე ვიქნებოდით, იმიტომ რომ სულ უფრო მეტად და მეტად ხდებოდით ჩინეთზე დამოკიდებულები. და ისინი ამბობენ, რომ თავისუფალი ვაჭრობა არის ის, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს აღარ აწყობს. და პრინციპში ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის უმეტესობა ალბათ რაღაც მუშათა კლასზე ვამბობ პრეკარიულ შრომაშია ჩართული, იმიტომ რომ ინდუსტრია აღარ აქვთ მათ, ამასაც ამბობდა რუბიო და ეს ინდუსტრია წაიღო ჩინეთმა. როგორ წაიღო და რატო წაიღო ეგ მეორე საკითხია და თვითონ
თავისუფალი ვაჭრობა ჩემი და შენი მოგონილი არ არის, რა ვიცი, ეგ მაგათი მოგონილია. თვითონ კომპანიებმა წაიღეს, იმიტომ რომ იაფი მუშახელი იყო და რა ვიცი, ანუ ეგ ახლა მოხდა. ახლა კაპიტალიზმი ეგრე მუშაობს. ჩინეთმაც შეზღუდა მთელ რიგ საქონელზე შეზღუდვები იმ საქონელზე, მაგალითად ფარმაციაში, რაზეც ამერიკულ ტექნოლოგიებზე არიან დამოკიდებულები და ესე ვთქვათ ამერიკულ იმპორტზე, ესე ვთქვათ short term რაღაცა მომენტში ჩინეთი სულაც არ გზნობს კარგად თავს, ხო? ანუ ხო, მაგრამ საბოლოოდ მე არ მგონია რომ ეგრე, ანუ საბოლოოდ კი იზარალებს ჩინეთი, მაგრამ საბოლოოდ შეიძლება ამერიკამაც ხო, აი მოდი ვთქვათ რა, სამომავლო პერსპექტივაში და ახლო პერსპექტივაში რა ამბავი, ანუ ახლო პერსპექტივაში არის აშკარა რომ ჩინეთში უხურება ბევრი წარმოება, რომელიც ამერიკის ბაზარზე მუშაობდა. თუმცა ეგ ავტომატურად არ ნიშნავს, რომ ამერიკაში გადმოდის ეგ წარმოება. ხო, არა, ეგ ავტომატურად ცხადია არ ნიშნავს. მეორე ამბავი არის ის, რომ სი ძინპინი ახლა ანუ აზიური ტურნე აქვს და ესე ვთქვათ, ცდილობს, რომ ახალი ბაზრები იპოვოს, ახალი ხელშეკრულებები გააფორმოს, ან ძველ მოკავშირეებთან ესე ვთქვათ, გადაახალისოს შეთანხმებები, ცდილობს, რომ თავი წარმოაჩინოს როგორც რესპექტაბელური სავაჭრო პარტნიორი და ამერიკა როგორც ბულერი და პირდაპირ ამბობენ, რომ სავაჭრო ბულინგია ეს და მაგიტომაც ამბობდნენ, რომ არ დაველაპარაკებითო. ამ ახლო პერსპექტივაში ჩინეთსაც ისევე შეიძლება შეექმნას პრობლემები როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, იმიტომ რომ სიტყვაზე ეს რაღაცა დიდი ონლაინ მაღაზიები რაცა ვთქვათ ჯერჯერობით მარაგებში აქვთ ეს ჩინური საქონელი, კაი ვთქვათ იმას კიდიან, მაგრამ საქონელი რომელიც AliExpress-ი მაგალითად მთლიანად ამერიკული ბაზრისთვისაა შექმნილი. ამერიკული და მაგრამ რა იქნება მაგალითად რამდენიმე კვირაში კაცმა არ იცის. ეს ერთი მეორე ამბავი ისაა, რომ აი ამ რამდენიმე კვირაში შეიძლება ეს მიწოდება მოთხოვნის ჯაჭვი საერთოდ დაირღვეს, იმიტომ რომ საუბარი არა ხო რაღაც 2 მილიონიან და 3 მილიონიან ბაზარზე. საკმაოდ დიდი ბაზარია ამერიკა და ვიღაცეებისგან ითხოვს აშკარად, რომ უფრო ლოიალურები გახდნენ, თქვათ, ეს ინდოეთში იყო ჩასული. და ამბობს, რომ ინდოეთი გახსნის ჩვენი საქონელისთვის ბაზარს, ჩვენი ფერმერებისთვის ბაზარს, ჩვენი ტექნოლოგიებისთვის ბაზარს და ვიღაცებს მოთხოვენ ალბათ, რომ შეამციროს ჩინეთთან ვაჭრობა. მეორე მხრივ ჩინეთი ეცდება, რომ ესე ვთქვათ, თვითონ გაამყაროს თავის ალიანსები. ევროპა მაინც ცდილობს, რომ ამერიკისგან რაღაც დამოუკიდებელი გახდეს და ალბათ ჩინეთი ევროპის ისას მაინც უნდა ველოდოთ რაღაც გაძლიერებულ. კიდე ერთი რა არის, იცი რომ მაგალითისთვის რა ვთქვათ იაპონია თუ დაუწვა და წავიდა მოლაპარაკებებზე თავიდან მეორე მხრივ ფულის ესხებაზე უკვე თავს იკავებენ იმიტომ რომ ამერიკის ვალი რაღაც ან რადიკალურ და მკვეთ ისეთ ნიშნულებს აღწევს ხო წითელ ზღვარს და მოდი ესეთი რაღაც ვთქვათ რა G7 არის ამერიკის ესე ვთქვათ სამოკავშირეო სივრცე და BRICS-ი არის ჩინეთის ხო ანუ G7 არის ფაქტიურად, ანუ იცი, დაღმავალ ხაზზე და დაშლის პირას მისული თვითონ ამერიკის გამო და აურდაურია ყველაფერი თავის პარტნიორებთან. როცა BRICS-ი საკმაოდ როცა BRICS-ი მოსახლეობის ნახევარზე მეტია და ამერიკის მოსახლეობა მსოფლიო მოსახლეობის 4%-ია. ანუ თუ ესე განხოლოვებულად დავიღებთ, რომ ერთ მხარეს ამერიკაა და მეორე მხარეს ჩინეთია და ვის უფრო ჭირდება, ხო? ჩინეთს უფრო მეტად ჭირდება ამერიკა, იმიტომ რომ ბევრ პროდუქციას ყიდის იქ და ვთქვათ ამერიკას უფრო ნაკლებად ჭირდება ჩინეთი. ჩინური პროდუქცია მთლიანად გარე მოხმარებაზე. თან ეს ჟურნალისტებსაც ეკითხება, რომ ტარიფების დაწესება და ასე შემდეგ, ანუ თვითონ ამერიკაში ფასებზეც ხო იმოქმედებს და ეს შეიძლება ახლა რაღაც. და იმოქმედებს ხო რა თქმა უნდა, ანუ ეგ მოდი ამაზონის შემთხვევა ვახსენოთ, მაშინ როცა ამაზონი აპირებდა რომ თავის პროდუქციაზე ამ თითოეულ საქონელზე მიეწერა პროცენტული წილი ტარიფების და ამას რაღაც ტრამპის ადმინისტრაციამ უწოდა საპოტაჟი და ჩინური პროპაგანდის იარაღად ქცევა თუ მსგავსი რაღაცა რა. რაც მერე გადააფიქრებინეს ამაზონს, იმიტომ რომ ტრამპმა დაურეკა ბეზოსო და ბეზოსი აღარ არის ამაზონის CEO, მაგრამ და სხვათა შორის ტესლას ხელმძღვანელის თანამდებობიდანაც გადააყენეს რა ქვია? მასკი გადააყენეს.
და რითი აიძულა თქვათ Amazon-ი რომ მაგ ამბავზე უარი ეთქვა, იმით რომ Amazon-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კონტრაქტორი ფედერალური, ანუ სახელმწიფოსი და ანუ რაღაცა ბერკეტები აქვს თავის ამ ადგილობრივ ფეოდალებზე თუ არ ვიცი ადგილობრივ ტექნოფეოდალებზე, მაგრამ გავლენა არ აქვს მაგალითად ჩინეთზე და ვერ აიძულებს იქ ჩინეთს რომ თითისქნევით ელაპარაკოს და ანუ როგორ უნდა გადაწყდეს რა მოკლედ ეს სავაჭრო კონფლიქტი. ანუ თუ ერთი მხრივ იმას ამბობენ რომ ამერიკა იძარცვება, ინდუსტრია მისი აღარ მუშაობს და ამერიკა არაფერს აწარმოებსო და ეს ცუდიაო, რუბიო ამბობს. ანუ ეგ არის ფუნდამენტური პრობლემა და ანუ აი ამ მოლაპარაკებებით ახლა შენ რაც თქვი რომ თქვა ჩინეთი ამბობს რომ აი მზადვართ რომ ვილაპარაკოთ, ეგ როგორ უნდა გადაწყდეს? ანუ რა უნდა ქნას ჩინეთმა? ალბათ რაღაც ისევ ტარიფების იმაზე ილაპარაკებენ, ტარიფებზე ივაჭრებენ საბოლოოდ, ეგ გამო მეტი არაფერი წინსვლა არ ექნება და არც რაღაც წარმოების წესში ცვლილება, არც რაღაც ინდუსტრიის გადატანაზე და არაფერი, ანუ ვაჭრობა იქნება ჩვეულებრივი, ვინ რამდენ ტარიფს დაუწესებს. და ფუნდამენტური პრობლემა რა არის კიდე იცი? ჩინეთის წარმოების ნახევარი და შეიძლება მეტიც კიდე თუ არის ამ სახელმწიფო აპარატზე მიბმული და პარტიაზე და დანარჩენები არიან ხო კერძო მწარმოებლები და კერძო ინიციატივა. ის კერძო ინიციატივა თუ ჩაფლავდა და ანუ თუ სიტყვაზე იმას შენ პირდაპირ ვერ აკონტროლებ და ვერ აორგანიზებ, სამაგიეროდ შენ შეგიძლია რომ სუბსიდირება გაუკეთო სახელმწიფო წარმოებას, კონდეს შენი რაღაც საწარმოო დისციპლინა, ორგანიზება, რაციონალურად დაგეგმო რისი წარმოება გჭირდება, რა ხრელების ამოვსება გჭირდება და ამერიკის შეერთებულ შტატებში კიდე ეს ამბობს აგერ პირდაპირ ეს მასკი და ტრამპი რომ რაც არის სახელმწიფო ის არაფერი არ უარგაო და ყველაფერი უნდა იყოს კერძო. ხო, ანუ ეს რასაც ინდუსტრიულ პოლიტიკას ეძახიან და პრინციპში სატარიფო პოლიტიკაც ეგ არის, რომ ანუ შიდა წარმოებას უწყობ ხელს და გარე წარმოებას უწესებ რაღაც დიდ პროცენტებს, რომ შიდა წარმოება განვითარდეს. ანუ მთავარი პრობლემა ისაა ამერიკას, რომ საერთოდ თითქმის არაფერი არ აწარმოებს. იცი რა არის? პროტექციონებს შორის აქვს აზრი რა, როცა ანუ შენ რაღაცა კურსი და გეგმა გაქვს, რა უნდა ამოქაჩო და სად გიჭირს, ხო? ან მიმართულება, რომელი ინდუსტრიის რომელი მიმართულების ამოქაჩვა გინდა. და როცა ანუ იმას ამბობ, რომ ყველაფერი ესე ვთქვათ, კოლექტიური და სახელმწიფო არის ცუდი და საშინელება და კომუნიზმი და მეორე მხრივ გინდა რომ ეს სავაჭრო ბალანსი აღმოფხრა რა, ეგ უბრალოდ არ მოხდება. ხო, მაგიტო არის ტრამპის ყველა და განსაკუთრებით ტარიფებზეა ძალიან, არ ვიცი, ნაივური და არ ვიცი, რისკენ ამემართული ცოტა ვერ ხვდები. ალბათ უფრო აი ჩინეთთან გაჯიბრება. მოდი აი პირდაპირ ვთქვათ რა, ვისი რკინიგზა ჯობია, ამერიკის თუ ჩინეთის? ხო, ცხადია ჩინეთის, ხო, ანუ იმიტომ რომ რა ვიცი, ხა ყველაფერი ამერიკული კერძო კომპანიებისთვის არ არის რკინიგზა მონგებიანი და არის ისეთი დანჯღრეული, როგორიც არის და ჩინეთი არის ამერიკასთან შედარებით 20-ე საუკუნეში. ხო, რა იმიტომ რომ სახელმწიფო პოლიტიკა იყო ეგ. ხო, ანუ ამიტომ მე ცოტა მგონია რომ აი როგორც ბაიდენზე და რაღაც ობამაზე ამბობს რომ ისინი იმათ დროს ყველაფერი ცუდად იყო და რაღაცა აი ჩინეზეც ეგრე მოსდის რომ ეჯიბრება და საბოლოოდ არ ვიცი რა ანუ შეიძლება ეჯიბრება, ანუ შეიძლება მისი გადმოსახედინა სწორია, როცა ამბობს რომ ანუ თუ ამბობ შენ რომ მე უნდა გავხდე ინდუსტრიულად ისეთივე ძალმოსილი, როგორც ადრე ვიყავი, მაგაში არანაირი პრობლემა არ აქვს. ხო, ხა ის რავი პროფკავშირების დაეთანხმებიან და პრინციპში ეთანხმებოდნენ სატარიფო პოლიტიკას, მაგრამ საბოლოოდ ეს სატარიფო პოლიტიკა თუ არა, ანუ თუ რაღაცა რომ მაგრებს ზურგს, ხო, რავი რა აზრია. ანუ თუ იმას ამბობ რომ პროტექციონიზმი მინდა, კი ბატონო, ხო, ანუ ეგეც გასაგებია, რაღაც ინდუსტრიული სექტორი ყავს გადასარჩენი თუ ამბობ რომ ხალხი უნდა დავასაქმო, კი ბატონო, მაგრამ უბრალოდ ამ პირობებში ეგ შეუძლებელია რა. ხო, რავი, საბოლოოდ არაფერი, ანუ ჩემი აზრით დასხდებიან ამერიკა და ჩინეთი და ჩინეთი როგორც ყოველთვის ძალიან დინჯად და რაღაც ყველანაირი პომპეზურობის გარეშე მიიღებს, ანუ არ გამოვა მოკლედ ძალიან წაგებული მაგ long term წაგებული წესით არიგით ამ გადმოსახედიდან არ გამო. ზოგადად საინტერესო დისკუსია არის ჩემი აზრით ეს ტარიფები მიუხედავად იმისა რომ რაღაცა საბოლოოდ ძალიან ისე შემოაგდო ტრამპმა, მაგრამ დისკურსულად ეს შელობისთვის ძალიან საინტერესოა, არ ვიცი. ჩვენ რეალობაში ეგეთი ის არ ქონია, რა ქვია, რომ მასაც საკითხებზე გვემსჯელა.
ამ საქართველოს ქართულ პოლიტიკას ამბობ? ხო, ქართულ პოლიტიკაში და იმის გათვალისწინებით, რომ უკვე ბევრი არის დაინტერესებული ამ სოფლიო პოლიტიკით, ბევრგან შევიდოდა ეგ რაღაც მსჯელობა და საინტერესო არის მაგიტო ჩემი აზრით, მაგრამ ნუ საბოლოოდ არაფერი თუ ამას არაფერი არ მოყვება გარდა. რა ჭიქაში ქარიშხალია. ხო, არაფერი, ანუ ხო, გეთანხმები. აი გადავიდეთ ინდოეთ-პაკისტანზე და პრინციპში ეგაა ხო ბოლო საკითხი რაც გვაქვს თუ პირველ მაისზე ერთ-ერთ სიტყვასაც ვიტყვი. ნუ ინდოეთსა და პაკისტანს რაც შეეხება ვითარება სულ უფრო იძაბება. საზღვარზე ჰუმანიტარული კრიზისია, იმიტომ რომ ბევრი შერეული ოჯახი არის. ვერ ახერხებენ ოჯახის წევრები ერთმანეთთან დაკავშირებას, ერთმანეთის ნახვას. ბევრი სამკურნალოდ ჩასული ადამიანი თქვათ ინდოეთში ვეღარ ახერხებს უკან პაკისტანში დაბრუნებას და მოკლედ ძალიან მძიმე სიტუაცია. აი ამ საჰაერო საზღვრის სივრცის დახურვამაც უფრო სწორად გამოიწვია ის რომ მილიონობით დოლარს კარგავენ ორივე მხარე და 2019 წელს მოხდა ეგეთი რაღაცა ეს ბოლო საჰაერო სივრცის შეწყვეტა როცა იყო და მაშინ 100 მილიონი დაკარგა პაკისტანმა და 79 მილიონი დაკარგა ამ ჩაკეტილი ცის გამო Air India-მ 6 თვე იყო ეს ბლოკადა. და ისიც არ უნდა დაგვაწყდეს, რომ ორივე ქვეყანა არის ბირთვული სახელმწიფო. მიუხედავად იმისა, რომ ინდოეთი ახლა ბევრად დიდი და გრანდიოზული ქვეყანაა და სტატისტიკა დაიდო 2024 წლის ყველაზე დიდი სამხედრო ხარჯების მქონე 10 ქვეყანა და ინდოეთი ხუთეულში არის აშშ, ჩინეთი, რუსეთი, გერმანია და ინდოეთი არიან. დაახლოებითი შეფასებებია და ხო ამის ფონზე პაკისტანი საკმაოდ ძლიერი სახელმწიფოა როგორც უკვე თქვი ბირთვული ქვეყანა ორივე და თუმცა პაკისტანის და ინდოეთის გამორიცხავენ ჯერჯერობით გამორიცხავენ ბირთვული ნუ გუშინ ამბობდა თუ არ ვცდები პაკისტანული მხარე რომ მომავალ 24-48 საათში ველით რომ ესე ვთქვათ დაიწყება სამხედრო შეტაკებები საზღვარზეო ვნახეთ მერე კადრები ეს ფრანგული მირაჟები რომლებიც ინდოეთის არმიას ყავს როგორ ვარჯიშობენ რაღაცა აფრენა დაჯდომაში აეროდრომზე და მოდი პრინციპში ისე ვთქვათ ფესვები რა არის ამ კონფლიქტის შენ თქვი 26 ადამიანი და ეს 26 ადამიანი მოკლეს ტერორისტებმა და იქიდან ორი უეჭველად გონი პაკისტანელი იყო რელიგიურ ნიადაგზე, ანუ ინდუისტები იყვნენ ისინი და პაკისტანელები ერთადად მუსლიმები. კი ბატონო, ანუ ვიცით რომ ორივე ესე ვთქვათ ქვეყანა თავის დროზე ეკუთვნოდა ბრიტანეთს, კოლონია იყო და 47 წლამდე მიდის ამ კონფლიქტის ძირები, როცა ბრიტანეთმაც და პაკისტანმაც მიიღეს დამოუკიდებლობა, მაგრამ ქაშმირი იყო დამოუკიდებელი სამთავრო, რომელსაც ჰინდუ მაჰარაჯა მართავდა და ცენტრალური საკითხი მაშინ გახდა ის ქაშმირი ვის უნდა მიერთებოდა. ქაშმირში უფრო მეტად ცხოვრობდნენ, ანუ მოსახლეობის უმეტესობა იყო მუსლიმი, მაგრამ მოკლედ მართლმა გადაწყვიტა ინდოეთთან მიერთება იმის გამო რომ იქამდე ანუ პაკისტანულმა მხარემ მიიტანა იერიში ქაშმირზე ქაშმირის სამთავროზე და ინდოეთს მოუწია ჩართვა. ხო ეს 47-48 წლები. ხო 27-48 წლების მომენტია და ქაშმირის ნაწილს აკონტროლებს პაკისტანი, ეს არის აზად ქაშმირი და გილგიტ-ბალტისტანის მხარე. ეს თავდასხმა მოხდა ინდოეთის კონტროლირება. ინდოეთის კონტროლირება ტერიტორიაზე, ტურისტულ ზონაში და სხვათა შორის ქაშმირის ნაწილს აკონტროლებს ჩინეთიც, რომელიც დაუსახლებელია ადამიანებით, იმიტომ რომ აღამთიანია ძალიან, მაგრამ სამი ბირთვული სახელმწიფო არის თავმოყრილი აი ამ ერთ პატარა ცისკნა ადგილას და ეს აზად ქაშმირის და საზღვარი, ესე ვთქვათ, ანუ აზად ქაშმირის რაც ესაზღვრება ესე ვთქვათ ინდოეთის მხრიდან ეს ნაწილი არის ყველაზე მილიტარიზებული ზონა ერთ-ერთი ყველაზე მილიტარიზებული ზონა მერე 65 წლის ომი 1965 წლის ომი ქაშმირისთვის კიდევ ერთი სრულმასშტაბიანი ომი რომელიც დამთავრდა ჩიხით და პოზიციები წინასაომარი მდგომარეობის აღდგენით მორჩა მოკლედ ეს ამბავი 71 წლის შეტაკება
დაიწყო პაკისტანის მიერ აღმოსავლეთ პაკისტანში, ინდოეთმა გაიმარჯვა და შეიქმნა ბანგლადეში. 99 წლის კარგილის ომი პაკისტანის ხარდაჭერილი ძალები შეიჭნენ ინდოეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ინდოეთმა ისინი უკუაგდო. ეს კონფლიქტი მოხდა უკვე მაშინ, როცა ორიოს ბირთვული იარაღი ჰქონდა. პაკისტანის მიერ მხარდაჭერილი, ესე ვთქვათ, ტერორისტები, როგორც ინდური მხარე ამბობს, რა ტერაქტებს აწყობდნენ აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. 2001 წელს ინდოეთის პარლამენტზე თავდასხმა, 2008-ში მუმბაის ტერაქტები, 16-ში ურის თავდასხმა, 2019 წელს პულვამას თავდასხმა. და სხვათა შორის ამ ქვეყნებს ხარდაჭერად გამოუცხადა, პაკისტანს გამოუცხადა თურქეთმა, ინდოეთს ასე თუ ისე ამერიკა რაღაცა ამერიკელებმა არ თქვეს, რომ პაკისტანელები არ და პაკისტანის სახელმწიფო არ დაადანაშაულეს, უბრალოდ რუბიომ თქვა, რომ უნდა გამოიძიოს პაკისტანმა. ხო, სავარაუდოდ კიდევ ერთი მომლაპარაკებელი შეიძლება გახდეს ამერიკა ამ ორ ქვეყანას შორის. ხო, მეორე მხრივ კიდე ისაა საინტერესო, რომ 9 მაისი მოდის, სადაც რუსეთმა დაგეგმა, ასე ვთქვათ, აღლომი და მიწვეული არიან ისეთი მათ შორის არის ნარენდრა მოდი, სი ძინპინი, ვუჩიჩი და სხვათა შორის ორბანი არ არის მიწვეული, რაც ძალიან გამიკვირდა. ფაშინიანი არის მიწვეული და მოკლედ ნახოთ, ეგეც ძალიან საინტერესო იქნება და ერთი საკითხი მინდა დამეთქვა, რომ ამის პარალელურად ტრამპმა დაანონსა, რომ 8 მაისი მეორე მსოფლიო ომში ამერიკის გამარჯვების და 11 ნოემბერი პირველ მსოფლიო ომში გამარჯვების დღეს გამოაცხადა და მოკლედ ყველაფერს თავის თავზე მიწერა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის როლი დიდად ეხარავიან. ესე იგი, ამასი დღის განმავლობაში ეს 8 მაისი იქნება მთავარი მიღწევა, კაცი როა და ქალი როა და კიდე რა გააკეთა. ეს მინერალების ხელშეკრულებას ხომ მოაწერა ხელი. მექსიკის ყურეს დაარქვა ამერიკის თუ ხო, ამერიკის ყური ალბათ. ხო, ეგ გამოაცხადა მის ინაუგურაციაზე ჰილარი კლინტონმა როცა დაიწყო იცი. ხო, თავიდან ეგ იყო პირველი. კი. პირველი მიღწევა ეგ იყო. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მინდოდა უბრალოდ ძალიან მოკლედ რო ვთქვა, გერმანიის მემარჯვენე პოპულისტური პარტია AfD ოფიციალურად გამოცხადდა ექსტრემისტულ ორგანიზაციას და ეს პირველი შემთხვევა გერმანიის თანამედროვე ისტორიაში, როდესაც ფედერალური დონის საპარლამენტო პარტიას მსგავსი სტატუსი მიენიჭა. გადაწყვეტილება მგონი დღეს თუ გუშინ გამოცხადდა და პარტია სისტემურად როგორც თვალთვალის იქნება. ხო, თვალთვალის იქნება და პარტია სისტემურად ეწევა ეთნონაციონალისტური იდეების პოპულარიზაციას, ცდილობს მიგრანტებისა და მუსლიმებისგან სამართლებრივი თანასწორობის ჩამართვას და მოკლედ ხო, თვალთვალი და ასე შემდეგ ნებისმიერი ინფორმაციის მოპოვება მათზე და კანონიერი იქნება და ისიც უნდა ვთქვათ, რომ საჯარო მოხელეებს შეიძლება აეკრძალოთ ამ პარტიაში გაწევრიანება. ამ კვირაში 1 მაისის დემონსტრაციებიც ჰქონდა, მათ შორის საქართველოშიც და პირველი ასე ვთქვათ ძროები 1886 წელს იწყება, როცა გამოდიან კანადაში და ჩიკაგოში მშრომელები 8 საათიანი. მშრომელთა დღეა, ხო, ვთქვათ, ის არის ის მშრომელთა უფლებების დაცვის დღეა და პირველად გამოდიოდნენ და ეწინააღმდეგებოდნენ 10, 12 და 14 საათიან სამუშაო დღეს. და სამხრეთ ამერიკაში მაგ თხოვნით იყვნენ გამოსულები კოლუმბიაში თუ ორ წლები. მუშები? კი და ამის შემდეგ მოკლედ საქართველოს ბევრ ქვეყანაში საქართველოს გარდა პრინციპში ბევრ ქვეყანაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. კი, ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში, გერმანიაში იყო დიდი გამოსვლები. ხო, პარიზში იყო, ლიონში იყო, მათ შორის ბევრ ქვეყანაში ინდონეზიაშიც იყო. ყველა კონტინენტზე ხო, მათ შორის ხო რაღაც კოლონიური პოლიტიკის წინააღმდეგ გამოსვლები და პოლიციაც საკმაოდ ამიტომ აგრესიულად იყო ამ დემონსტრაციების მიმართ განწყობილი, მათ შორის განსაკუთრებით აქტიურობდნენ პარიზში და გერმანიაშიც და მათ შორის ეს ამ ადამიანებს ჰქონდათ პალესტინის დროშები, მშრომელები იყვნენ, სტუდენტები იყვნენ და მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. ისინი ვინც ტრამპს ძალიან უყვარს.
ხო და ხო რაღაც როგორც უკვე თქვი პოლიციამ დაარბია შეიძლება ითქვას მაგრამ ხო მაინც ეს ანუ 1 მაისი რო არის ბრძოლის დღე და ამ შემდეგ ამ დღეს გამოხატავს და იმედია რომ ჩვენთანაც ადრე თუ გვიან რაღაც ტრადიციად იქცევა გერმანიაში წინა წელს იყო საკმაოდ ცხარე ამბები და წელს შედარებით მშვიდობიანად ჩაიარა რაც შეეხება ჩვენი ამბავის რო დავაკომენტარო და ამით მოვრჩები ჩვენ სასიკადულო და ესე ხალხს ემზრუნველმა ხელისუფლებამ დაიჭირა 4 ჭიათურელი მშრომელი და 1 მაისს შევეგებეთ ამჯერად უკვე დაკავებული მაღაროელებით რომლებსაც პატიმრობა შეუფარდეს ხო წინასწარი და კი ორთვიანი და ემუქრებათ 6-დან 9 ორ მათგანს ემუქრება 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და მეორეს მე მგონი 4-დან 6 წლამდე ნუ მოკლედ მაგალითად ის რომ ადამიანები იღუპებიან სამუშაო ადგილზე ის რომ დაბალი ხელფასი აქვთ ის რომ ვერავინ ვერ ვისვენებთ ის რომ რაღაც საშინელ პირობებში უწევთ ჯანდაცვა არ არის არაფერი არ არის საერთოდ არანაირი სოციალური დაცვის სისტემა არ გვაქვს ხო, ანუ და ჭიათურაში რაც ხდება გირჩევთ რომ და მიადევნოთ თვალი, იმიტომ რომ 3600 ადამიანი ერთი SMS-ის 3600 ადამიანს ერთი SMS-ის საშუალებით შეატყობინეს რომ მათ დაკარგეს სამსახური და მოკლედ ხო რაღაცა ეს რაზეც საუბრობთ მსოფლიო პოლიტიკაში ამ კოლონიურობაზე, ამ ჩაგვრაზე და ამაზე ჭიათურა ამის საუკეთესო გამოხატულებაა და გირჩევთ მოკლედ მიადევნოთ თვალი ჩვენ მე მგონი მორჩით ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გამოგვიწერეთ. დაგვაშიარეთ და გვალაიქეთ და ჩართეთ ზარისღილაკი. შეხვდებით მომავალ კვირაში ალბათ. და სასიამოვნო კვირას გისურვებთ. იმედია საინტერესო კვირა გვექნება, არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე წინა კვირა იყო. დროებით.